საქართველოს სომელიეთა ასოციაციამ ქართული ღვინის პოპულარიზაციის მიზნით საერთაშორისო სასწავლო პროგრამა შექმნა პროექტი ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება. საერთაშორისო სასწავლო პროგრამა ქართულ ღვინოზე შექმნილია სპეციალურად ქართველი და უცხოელი ღვინის პროფესიონალებისთვის და მოყვარულებისთვის, რათა მათ ქართული ღვინის შესწავლა საფუძვლიანად შეძლონ, რომ შემდგომ ქართული ღვინის პოპულარიზაცია საერთაშორისო შიდა ბაზრებზე წარმატებულად უზრუნველყო. პროგრამა მოიცავს ყველა იმ აუცილებელ ცოდნას, რაც საჭიროა მოხმარებლებისთვის ქართული ღვინის უკეთ გასაცნობად, როგორც საქართველოში, ისე განსაკუთრებით სამიზნე საექსპორტო ბაზრებზე. სასწავლო პროგრამა ასევე ითვალისწინებს ცოდნის ამაღლებას ქართული კულტურის, ისტორიის და ეთნოგრაფიის შესახებ. პროგრამა სრულდება გამოცდით და გააჩნია ორი საკვალიფიკაციო დონე: ქართული ღვინის ენთუზიასტი და ქართული ღვინის დესპანი. ასოციაცია იცით, 2003 წელს არის შექმნილი. 2008 წლიდან ის არის საერთაშორისო სომელიეთა ასოციაციის წევრი, რომელიც აერთიანებს 63 ქვეყანას. ეს არის საერთაშორისო სასწავლო პროგრამა ქართული ღვინო, Georgian Wine Scholar. სრული ანალოგი არის მისი ფრანგული, იტალიური და ესპანური ვერსიის. არის French Wine Scholar, რომელიც ემსახურება, რომ აი მაქსიმალურად სტრუქტურირებული იყოს ცოდნა ქართულ ღვინოზე. ეს არის პროგრამა, რომელიც 7 თვის განმავლობაში გაგრძელდება ადამიანებისათვის, რომლებსაც უნდა, რომ რაღაცნაირად მეტი იცოდნენ ქართულ ღვინოზე, იმისათვის, რომ პოპულარიზაციის მათი საქმიანობა იყოს გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი. ეს აუცილებელია, იქიდან გამომდინარე, რომ უცნობადობა მეტი იყოს ქართული ღვინის, როგორც საქართველოს მოსახლეობისთვის, ისე აქ ჩამოსული სტუმრებისთვის, რადგან ბევრმა ნახოს ქართული ვაზიდან მოწეული ღვინოც, რაც შემდეგ მეტ ცნობადობას გახდის როგორც საქართველოს ბაზარზე და ამათ ჩვენც როგორც პატარა მცირე მარნებს დაგვეხმარება. წინდან წლამდე ჩვენი გამოწვევა, ასე ვთქვათ, ზოგადად სომელიეების და ღვინის ხარისხი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, გვაქვს პროგრესი, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან ეს შესამჩნევად დიდი პროგრესი არ გვაქვს, თუმცა მივდივარ წინ.